მოგესალმებით, როგორც უკვე ყველამ კარგად იცის 12 საათი სწორედ ის დროა, როდესაც კეთი, მაკა და ალექსი მიქსერის სტუდიიდან მოგესალმებათ. დღეს 4 შაბათია და ვისაუბრებთ და ვიტრიალებთ მწერალთა სახლის გარშემო, რომელსაც საკმაოდ ისეთი საინტერესო ბიოგრაფია აქვს. საერთოდ ისე რა არის, რაღაც მარტო ადამიანებს არ აქვთ საინტერესო ბიოგრაფიები, თურმე საინტერესო ბიოგრაფიები ბჭყალებში შეიძლება ქონდეთ შენობებსაც და ეს შენობები და სახლები ზოგჯერ მთელ ისტორიებს, რა ვიცი, მითიურ და მისტიკურ ისტორიებსაც კი და მოკლედ მთელ ეპოქებს შეიძლება აერთიანებდეს. ერთ-ერთი ასეთი არის დავით სარაჯიშვილი, ცნობილი მეცენატის და საზოგადო მოღვაწის ყოფილი სასახლე, დღეს რომელსაც მწერალთა სახლს ვეძახით და რომელსაც რაღაცნაირად ახალი სიცოცხლე შეემატა, ასე ვთქვა, სულცოთაყვნის წინ. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთ ბიოგრაფიის შემდეგ აღნიშნე შენობაში ხდება ძალიან საინტერესო მოვლენები, გამოფენები, შეხვედრები მწერლებთან და ასე შემდეგ. რაღაცნაირად კულტურულ კერად უნდა იქცეს, ასე ამბობენ ეს მწერალთა სახლი და მართლაც ეს არის ჯერჯერობით. შეემატება როგორც და ამაზე დაწულებით თვითონ მწერალთა სახლის დირექტორი და დიზაინერი გვესაუბრება, ანუ დაიწყო მწერალთა სახლის აღდგენა, ასე ვთქვით, რესტავრაცია და ალექს, მოგვიყვეთ დღეს აი ჩვენ რაღაცნაირად აი ამ ბიოგრაფიის რაც ვახსენეთ, იმის რეინკარნაციას მოვახდენ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ჩვენ ეთერში. მანამდე კი მოდით ნახოთ სიუჟეტი. სახლობოს თქვენც იცით, დავით სარაჯიშვილმა გახსნა 1905 წელს და მიეუძღვნა დაუკავშირა გახსნის დღე მისი და მისი მეუღლის, ქალბატონ ეკატერინე ფორაკიშვილის ქორწინებიდან 25 წლის იუბილეს. ამ ტიპის სახლი იყო ერთ-ერთი პირველი, ამუნადაც როგორც თქვენ თვითონაც მიხვდებით, ეს არის მოდერნის სტილის სახლი საქართველოს ერთ-ერთი პირველი, დანაც ეს როგორც არქიტექტორები შეთანხმდნენ, აერთიანებს ქართულსა და დასავლურ არქიტექტურას. ასე ვთქვათ, გადმოცემა იმის თაობაზე, რომ პაულო იაშვილი ტიციან ტაბიძე რამდენიმე ქართველი ავტორი მაშინდელ რევკომთან მივიდა წინადადებით იმის თაობაზე, რომ მათთვის გადაეცათ ეს სახლი. პაულო იაშვილი იყო ერთ-ერთი იმ ადამიანთაგანი, რომელიც მწერალთა სახლის გახსნის დღიდან აქტიურად იყო ჩაბმული მის განვითარებაში. და თავიც მას სწორედ აქ მოიკლა. ეს მოხდა მეორე სართულზე და ეს კიდეც მიუთითებს იმ ტერორზე, რაც თან ახლდა საბჭოთა რეჟიმს მაშინ საქართველოში და პაულო იაშვილი სამწუხაროდ მსხვერპლი აღმოჩნდა ამ რეჟიმისა და არა ერთადერთი მსხვერპლი სამწუხაროდ. მას შემდეგ, რაც ეს შენობა გადაეცა მწერალთა კავშირს, გახდა ღია სივრცე ხელოვანი ადამიანებისთვის, უფრო მეტად მწერლებისთვის. კი, რასაკვირველია, ეს ესე იყო, მაგრამ მაინც მწერალთა გარკვეულ ნაწილს ეკუთვნოდა, იმ ნაწილს, რომელიც მწერალთა კავშირში იყო გაერთიანებული. თუმცა, რასაკვირველია, ამ სახლს ახსოვს და აქვს ისეთი ფანტასტიკური ისტორია, ესეთი წინვალე ისტორია, რომ მარტო სახელების ჩამოთვლაც კი ყველაფერზე მეტყველებს. იქნება ეს პაულო იაშვილი, ქოტეჩალუღაშვილი, იქნება მანამდე ჯერ კიდევ ვიდრე მწერალთა კავშირს გადაეცემოდა აკაკი წერეთელი, ილია ჭავჭავაძე. მართალია, აკაკი წერეთელს აქ საკუთარი ოთახი ჰქონდა და იქ გარკვეული პერიოდის განმავლობაში აქ ცხოვრობდა. არსებობს მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ორი თვის მანძილზე აკაკი წერეთელი ცხოვრობდა მეორე სართულზე ერთ-ერთ ოთახში, აღმოსავლური ოთახი ერქვა ამ ოთახს და აკაკის ოთახსაც უწოდებდნენ. ხარაჩოებში ახლა წყარო, რომელიც სწორედ სახლის გახსნის დროს გაიხსნა შენობაში და პატარა ექსტრომტი გახლავთ დაწერილი აკაკი წერეთლისა, რომელიც მან მიუძღვნა ამ ოჯახს. ის ვილეროი ბომის და სოფლიოში მხოლოდ 4 შენობას აქვს მსგავსი და საქართველოში მხოლოდ მწერალთა სახლი. კი, ნამდვილად ასეა, საქართველოში მხოლოდ დავით სარაჯიშვილმა შეძლო შეეკვეთა მათთვის ეს ფილები და ძალიან კარგი რომ გვაქვს და მე თვითონ ცნობილია ის რომ კონშია მხოლოდ და არის მოსკოვში დიდ თეატრს აქვს მსგავსივე ფილები. პირვანდელ სახეს უბრუნებთ. კი, ცდილობთ. თუმცა თითქმის შეუძლებელია ზუსტად ასლი გავიმეოროთ იმ ბაღისა როგორიც იყო მაშინ, იმიტომ რომ ეს გახდა საზაფხულო საშემოდგომო ბაღი და სულ სხვადასხვა ყვავილებით იყო დააფეთქებული და წლის ნებისმიერ დროს ყვაოდა ბაღი.
როგორ იქნება მწერალთა სახლის ახალი სიცოცხლე? მწერალთა სახლი ისე ვიბრუნებს იმ სიცოცხლეს, რომელიც მას ჰქონდა მეოცე საუკუნის დასაწყისში, როცა გახსნა დავით სარაჯიშვილმა, როცა იყო ხელოვანთა და მწერალთა თავშეყრის ადგილი. გისურვებთ დიდ წარმატებას. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები არიან განახლებული მწერალთა სახლის დირექტორი ნატა ლომოური და განახლებული მწერალთა სახლის დიზაინის ავტორი მხატვარი ბატონი გუგა კოტეტიშვილი. მოგესალმებით. ალბათ განახლებული ბოლომდე არა, ანუ ამ პროცესის სამწუხაროდ. ამ პროცესის მოკლედ მეთვალყურე. და მოდი ამ პროცესს დამთავრდება ამის, იმიტომ რომ პირველი სართული დასრულდა, როგორც ვიცი. Да, ну მოდი დავიწყოთ რადგან სიუჟეტში აი ამ თემაზე იყო საუბარი, ზოგადად რა პრობლემებია ამ კუთხით, რატო ვერ დამთავრდა თქო ეს სამი სართული შენობა, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანია თქო ჩვენი ქალაქისთვის. ისე რა, არა, პრობლემატური არის ეს საკითხი, მაგრამ ნელ-ნელა მივდივართ მაგეთკენ. ნახეთ, ესე იგი ჯერჯერობით არის ერთი სართული აღდგენილი და ეს საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ეს აქტიურად ჩართულიყო ეს შენობა ქალაქის კულტურულ ცხოვრებაში. პრინციპში ვიყენებთ რასაკურველი აი ამ პოტენციალის ძალიან პატარა ნაწილს ჯერჯერობით, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს საკმარისია იმისთვის, რომ რაღაცა ძალიან აქტიური ახალი ცხოვრება, როგორც ახსენეთ სიუჟეტში, იყოს. მე უფრო დავიწყებდი იქიდან, რომ თქვათ რა არის ეს ახალი იგულისხმება, ხო, ამ მაჩობის 13-ის ახალ ცხოვრებაში. ეს არის პირველ აპრილს გავიხსენით, პრინციპში უკვე აღარ არის ეს სიახლე და დაწყების გახსნისთანავე ისეთი აქტიური ცხოვრება დავიწყეთ, მე თვითონაც კი არ ველოდი. ეთყობა რაღაც აქვს ამ შენობას ისეთი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც საკმაოდ ნეგატიური დღეებიც არის დაკავშირებული, ვიცით ჩვენს ყველამ ჩვენი ისტორიის, რაღაცა ესეთი მიმზიდველობა აქვს, როცა სადაც ყოველას უნდა იქ გამართოს თავისი წიგნის პრეზენტაცია, თქვათ იქ ჩაატაროს თავისი ლიტერატურული საღამო, გამოფენა და ასე შემდეგ. ეს რასაკვირველი პირველ რიგში სახლის დამსახურება არის, იმიტომ რომ ესეთი არაჩვეულებრივი რაღაც ესთეტიკა აქვს განსაკუთრებული. მე ვფიქრობ, არის გუგას დიდი დამსახურება, რომ ესე აღადგინა და ესეთი რესტავრაციას უხელმძღვანელა ისე, რომ აი ეს სული ვთქვათ შენარჩუნდა და ალბათ იმისიც, რომ გარემო ისეთი შეიქმნა, რომ ყველა მოიჩქარეს ჩვენსკენ. ხო, თუ ნატა, მე ისევე როგორც ბევრი ჩემნაირი ალბათ, Facebook-ით შევიტყე წერალთა სახლის განახლების შესახებ და ეს ხოთის ეროვნული ბიბლიოთეკის შემთხვევაში ასე მოხდა, რომ ძალიან გააქტიურდა Facebook-ის გვერდი ეროვნული ბიბლიოთეკის, ასევე თქვენი გვერდიც და ყოველ დღემდენი ინფორმაცია მიდის, რომ მართლაც ყველა ხდება ალბათ, რომ Facebook-ის ვებ გვერდი არა გვაქვს ჯერ სამწუხაროდ, ამიტომ ვართ Facebook-ის იმედად და მედიის იმედად, რომელიც ხოთაშორის თავიდან თუ არ იყო რაღაცა ესეთი ცოტა სკანდალური რაღაც დეტალი, რაც ამ წელთა სახლის გახსნასთან მრავალი იყო დასაწყისში, არაშუქებდნენ, მაგრამ ეხა მოხდა ისე, რომ თითქმის ყველა საღამო ან ინიციატივა ძალიან კარგად შუქდება და რაც თავარია შენობა, რომელიც რეალურად რამდენიმე ათეული წლების განმავლობაში იყო დაკეტილი და რაღაც გარკვეულ ჯგუფს ჰქონდათ, მოდი ასე ვთქვათ, როგორც იყო სინამდვილე და აღარ გავაგრძელთ ამაზე საუბარი. უბრალოდ მიხარია, რომ ეს შენობა გაიხსნა, ყველასთვის გაიხსნა, ტარდება ასეთი ღონისძიებები და არის ინიციატივები ამ რეზიდენციის და აი სამომავლო გეგმების შესახებ. უფრო ბოლოსკენ ვისაუბროთ, მინდა ჯერ ვთქვათ, აი რატო ვერ დასრულდა ეს სამივე შენობა, ანუ რა ხდება? ჯერ არის პირველი სართულის ნაწილი გუგა შენმინდა კითხო. რატო ვერ დასრულდა? მე გულ მარტივი ეს არის ფინანსები, რომელიც უფულოდ სამწუხაროდ ეგეთი რაღაცები არ გეთდება, არ თავდება ის რასაც, როცა შეხებება რესტავრაციასთან და საერთოდ შენებლობასთან და მით უმეტეს ეგეთ შენობასთან, იმიტომ რომ ეგ არის, მე ვიტყოდი, უნიკალური შენობა საქართველოში. შეიძლება მსგავსი სასახლეები არსებობს სოფლიოში და უამრავი, მაგრამ საქართველოში ის, რომ აი რაზეც ითქვა, ის ფილები იქნება თუ ის ავეჯი თუ ის ავეჯი განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა და ის რაც მოსულია დღემდე შენარჩუნდა. შეიძლება შენობები გადარჩა, ბევრგან კედლები გადარჩა, მაგრამ არ არის ის ავეჯი, რომელიც იდგა აი სარაჯიშვილის დროს, გახსნის დღიდან, დაკვეთილი სპეციალურად ამ ოთახებისთვის. იმიტომ რომ ის ავეჯი იმეორებს კარის და ბუხრის დეკორს. ან ეგ არის ეგეთი სპეც შეკვეთები, რომელიც იმ დროს
გახორცილდა და არის კიდე უამრავი ავეჯი რომელიც ასახდგენია. ეს მოკლედ რახან პირველი სართული კეთდებოდა ის ავეჯი აღვადგინეთ რომელიც აი ეს ზემოთ ყველაფერი დევს და სამწუხაროდ არის რომ აი ეგეთი შეხვედრები ეგეთი დონისა და აღარ ვიტყვი იმას რომ როცა რასმუსენი მოყავს იქ შეხვედრაზე თუ ვახშამს უმართავ ესე იგი ჩათვალე რომ მდებოდეთ მნიშვნელოვანი შენობა და მეორე სართულზე როცა გაჯიყრია და ეზოში გაჯიყრია ცოტა უხერხული გონია და უხერხული კი არა უბრალოდ სირცხვილია რომ ეს არ მორჩეს იმიტომ რომ ის პოტენციალი რაც ნატამ თქვა რომ პირველ სართულზე საგამოფენო დარბაზი წიგნის მაღაზია კაფე მეორე სართულზე ოფისები მუზეუმი სასტუმრო ბოლო სართულზე სასტუმრო 5 ნომერი აი მწერლებისთვის ვინ ჩამოვლენ აქ სამუშაოდ რაზეც ვიფიქრეთ რომ ეს იყოს ისეთი არა ჩვეულებრივი სასტუმრო არამედ ცოტა სახლური სადაც ადამიანი ცოტა ისე იგრძნობს თავს რეზიდენცია რომელიც ძალიან მოგვეყვანეს და პოპულარულია და არქივი ანუ უამრავი ფუნქცია რომელიც ახლა არაფერი არ მუშაობს არ უბრალოდ სამი დარბაზი რომელიც უნდა იყოს აი მიღებებისთვის და საღამოებისთვის მხოლოდ ეგ არის და ნუ აი მიუხედავად ამისა მაინც როგორი ხო რა ძალიან საინტერესოა გქონდათ როგორ დაიწყეთ ანუ ამის აღდგენაზე მუშაობა იმიტომ რომ ალბათ ძალიან ცოტა ისეთი საფრთხილო საქმეა როდესაც მწერალთა სახლის დიზაინზე გიწევთ მუშაობა ბევრი რაღაც შეიძლება შესაძლებელი ანუ რამდენად შეცვალეთ რამდენად ძველი დატოვეთ ზოგადად როგორ მასალასაც ალბათ ეცნობოდით თავიდან გასაგებია არა ნუ აქ ძალიან დაგვეხმარა ის რომ არსებობს ძველი ალბომი სარაჯიშვილის ალბომი რომელშიც უბრალოდ ყველაფერი ჩანს და იმის მიხედვით ერმაკოვის ფოტოებით ეს მიხედვითაც ხდებოდა ხელმძღვანელობა. მაგრამ ალბათ ახალი ელემენტებით რაღაცა. ახალიცით რა, პირველ სართულში ნაკლებად ახალი ელემენტები გაჩნდა, ბუნებრივია. მაგრამ მაინც რა შეცვალეთ და რა დატოვეთ? იცით, არაფერი იმდენად არ შეიცვალა, აქ უბრალოდ მოხდა ძალიან კაი ხარისხით აღდგენა, რესტავრირება ავეჯისა. ისე რომ თითქოს თუმცა თქვა შენახულიც იყო, მაგრამ ნუ გაკეთდა ქსოვილების შერჩევა ამ ეს ქსოვილები მასალები, რასაც მაშინ იყენებდნენ ალბათ. გავათეთრეთ თეთრი დიდი დარბაზი, მეორე ცოტა კონცეპტუალურადაც. არა, ნუ იქ უბრალოდ ის რა იყო, იქ იყო ეთქობა შემდგომში გაკეთებული უკვე ეს რამდენჯერმე აღდგენა და რემონტი საბჭოთა პერიოდშიც მოხდა და ამდენად გაჩნდა იქ ჭერი იყო მოხატული რაღაც ანგელოზებით. ცისფერი რაღაც რუბლები აბსოლუტურად ამოვარდნილი იმ კონტექსტიდან და მე რო დავხედეთ პირველ ფოტოებს, რასაც აკეთებდა უკვე ეს მერია იყო ჩართული და აპირებდნენ იმის აღდგენას, რომელიც საკმაოდ რთულიც იყო, ძვირიც იყო და რო ჩავხედეთ ამ პირველ ფოტოებს, რაც მე როცა ჩავერთე ამ ამბავში, მე ცოტა მოგვიანებით, იქ გავარკვე რომ იქ არ არის არც ეს მოხატული ჯერი, მე საკმაოდ დეკორირებული ბარელიეფური ჯერია თავისი ნიმფებით იმებით, ეგ იყო აბსოლუტურად ამოვარდნილი ანუ შემდგომში დამატებული და აღვადგინეთ, ანუ მიუახლოვეთ იმ პირველ სახეს, რაღაცა ოთახს ეს ჭერს არ თარტ შევეხეთ, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს, კარგად იყო შენარჩუნებული და ბევრი რამე, მაგრამ რაც ეხება აი შემდგომში ვთქვათ ის სარდაფს, რომელიც იყო მხოლოდ სარდაფი, სარაჯიშვილის დროსაც სხვა ფუნქცია არ ქონდა, ეხლა იქ უნდა იყოს ვთქვათ საგამოფენო დარბაზი, წიგნის მაღაზია, კაფე, რომელიც უკვე აი ამ თანამედროვე ელემენტებსაც ბუნებრივია მოიცავს, იმიტომ რომ სხვა დატვირთვა აქვს, სხვა ფუნქცია აქვს იმ ოთახებს, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს რაღაცნაირად კავშირში, ხო? ნუ აი ამ ყველაფერს ეს ჯერ წინა გვაქვს. ანუ აქ დიზაინში უფრო თავისუფალი იქნებით ამ შემთხვევაში. უფრო თავისუფალი, რასაკვირველია, მაგრამ თუმცა ძალიან ესეთი საპასუხისგებლო საქმეა, მე ეგ არ არის თავისუფალი, რაც გინდა ქენი იქ ვერიცა. რა მაინც კავშირია, რასაკვირველია და შენობა უბრალოდ იმდენად რა ვიცი, ისეთი დატვირთვის და ისეთი ისტორიის და ისეთი ენერგეტიკის, რომ იქ არ შეიძლება, იცი, ადამიანი შედის უკვე აღარ ვიზახი იმ ესთეტურ ღირებულებაზე, რაც გააჩნია, თქვა და შენ. და ეს ბაღიც ვიცი, რაღაც მარწყვის მდელო უნდა გაკეთდეს, ხო? იქ იმიტომ რომ ადრე იყო სადღაც ავიკითხე. იცით რა, ეგ ყველაფერი არის ცოტა სამუშაოა, ხა ის ყვავილები თქვა ადრე. ბაღი, რომელიც ჩვენ ფოტოებში გვაქვს, იქ არის უბრალოდ აქეთ ორი პალმა კიპარისი ჩანს, რომელიც ახლა უზარმაზარი, მაგრამ უზარმაზარი ნაძვით ფიჭვი, იქ საერთოდ არ ჩანს, მაშინ ესე იგი 100 წლის არის. ახლა იქ რაღაცები გაიზარდა, ახლა იმას ვერაფერს ვერ უზამ, ხო? ბუნებრივია, ახლა და ვერ შეცვლი იქ მდელო იყო ამ ფიჭვის ადგილას.
ამდენად ბუნებრივია, ნუ უნდა მოერგო და რაღაცა ფუნქცია შეიძლება იქ რაღაცა კაფეს ელემენტიც გაჩნდეს, იმიტომ რომ სხვა არის საკუთარი სახლი და სხვა არის უკვე როცა ეგეთი დატვირთვა აქვს შენობას, სადაც ბაღშიც საღამოები იმართება. ამდენად ცოტა უკვე არგებ კონკრეტულ ფუნქციას, რაც უკვე მინიჭებული. თუმცა აი გამწვანების სპეციალისტებს ვისაც ველაპარაკები Also, guac is a tig marom, Icava out to study scenario, and Rahan restaurants work at the steel of trails, Piruan del Mascau, what proex root cut is scenario be Cavaharo, Trats in Drosico, popular leader at Squad, Nahota, Esaris, Cansa Cotrebuli Barre, Mitomro, my sujet, Sicom, I'm going at Comirom, Otrit, Elta Sotrivetros, Auda, I'm Drois, Twistama Hassiat, Heberly, Alta Cansa Cotrebuli, Cenarebium, Italian Series Ulsamu Shawa, Baritzalke. I'm going to Madame Hiblos, Titanes Residences, Real Rodgoniero, a cultural process ship, as Imdenat Organula Charge, but outsilably Aromicos, you give Aramart Otshoelim Celebis to start the service to Sarm, Tundas, give Cartolim Celebis from the Corbin Regions. I'm taking a special pachamo with an inchorun, that's Aaron. And Nebisman had Gilas Chekisli, that's Aaron. Magramis Rosa Esteba, Ertat Gilasa, Tamuk really. The Mud Mindak it hotra, you concrete ulatrom with Rata. It's a residency project, Yaris Mungon, Talion, Nishnovani, I'm Sahlis, Tani, Miss Catholism, Analog Yara, Twilish Arago, some sort of art, Sakartolos, STTPs. Quat residency be Rats Damahasset, a titmus all over politics, I said literature, Sahlebus, Metun Varnam, Opimina here, that Quatragatsakavits animat Mushao, Bassis Travodin literature, Sahshi. No, it's rare, quadless, Sashual, but up with Chartule, what oil and air, Tipis, Artashurso, Project Epshi, Rats Amis Gareshet, Armoud Ganelia, Rochen, Hoeha, Kera Sakuratan, Gargiaromis. Contactivat mushaut qolak magram kwaqlia saertashoriso kutkhit ragatsebs vaketet magram ais mimartuleba bevrat upro datvirtuli unda iqos ikian gaumdinare ro qovltvis es saxsrebis ukonlobas ganvitsit eseti saxamtsipo datsesebulebebi ais ro vtkat chven gvak chveni rezidentsia sadats chven Twenty-two patiches, what airlifts, targumnelips, gamunsemlips, from the Shetzleb and Chabo, then he keeps horony mushaon. Esaris, who quite said, did the Shenet and it got all an air, Sartashur is a project chiro, said the Sartashur's project is carded to broad Chekuzlia. Real chance of the cultural process to outsilable. Argi design is the artistic residency. I am a tool, she albut charged the bachan. We are in the Rahanguran. Mitkas were chamas the armor of Sire. We don't say no, but architecture. That's on the Bulur is a tick never. I call Tonis is a team via colonel VIP in Seralista Patijo Chelebada. I would say Ola wins modest quat sail chovy and that's a bully holds hold. Ola maskit hoster, or it's mitra is gegmeba. უმეტესობა ღონისძიების 80% ალბათ არის ლიტერატურული ხასიათის, თუმცა ქონია რამოდენიმე ძალიან საინტერესო და კარგი გამოფენა, ქონია რაღაც მუსიკალური საღამო, ანუ ეს არის სივრცე იმათვის, ვისაც უნდა რაღაცა ხელოვნების სფეროში საინტერესო პროექტების გაკეთება. Მაგრამ რო არ იყოს, თქვათ ეს მხოლოდ საპრეზენტაციო, თქვათ ციგნი საპრეზენტაციო ადგილი, ჩვენ რასაკვირველია გვაქვს ჩვენი ძალიან საინტერესო პროექტებით, ციკლები, რომელსაც უკვე ვაკეთებთ. Თქვათ, ეს არის მთარგმნელებთან შეხვედრები, ეს არის აი ხა საბას გამარჯვებულებთან შეხვედრები, სადისკუსიო, სხვადასხვა ტიპის თემები, ანუ ისეთი რომ ცოცხალი ძალიან ისეთი კრიტიკული აზროვნების და დისკუსიის რაღაცა ესეთი ადგილი გადაიქცეს, რაც პრინციპში იყო კიდევაც თავის დროზე და რისი მე მგონი რის დეფიციტსაც ქალაქში. Ხო, აი მაგის თქმა მინდოდა მეც, რომ თითქოს იგრძნობა ის, რომ აი
ჭირდებათ რაღაც ეს თეატრი. ელემენტარული თანამედროვე ხელოვნების ცენტრი არ გვაქვს. არ გვაქვს სამწუხაროდ კი. და ეს არ არის მხოლოდ წერილთა სახლი, ეს სწორად თქვით, იმიტომ რომ რეალურად ნებისმიერი ადამიანის სახლია, ვისაც უნდა რაღაცის გაკეთება. კი, ამისკენ მივდივარ, ეს არ უნდა იყოს რაღაცა ერთი ჯგუფის, კონკრეტული ჯგუფის, თუნდაც ჩვენი რაღაცა საპატარა მენეჯმენტი ჯგუფის გემოვნებაზე ან იმაზე თქვათ მოწონებაზე აგებული, იმიტომ რომ ესეთი იყო ადრე და სწორედ ამიტომაც ხო რაღაცა ну это демократическая форма, да, это არის და ამიტომ ერთ-ერთი პრინციპი, ერთ-ერთი შეზღუდვა რაც გვაქვს, ეს არის ძალიან დაკავებული კალენდარი, აი დღეს რომ მოინდომოთ რაღაცის გაკეთება, ნოემბრის ბოლომდე ვერ ჩაგწერთ. მე მოგვიწია მაგალითად გიორგი მაისურადე რომ ახალი აღებული ქონდა საბა, იმიტომ რომ კონკრეტული ის უნდა და თარიღი მე მიდიოდა გერმანიაში, მომიწია უარის თქმა, რაც ან თუ იყო, მაგრამ ნუ აი ეს არის პრინციპში ერთადერთი შეზღუდვა. დიდი მადლობა, იმედი მაქვს, რომ აი მომავალ წელს უკვე ამ რეზიდენციაში შევხვდებით. ძალიან ისეთ კარგ ცნობილ წერილებს და ეს აღდგება. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენ კი გავაგრძელებთ ამ საუბარს. შემდეგ ნაწილში. მადლობა.